თავის დიდი ისტორიით. საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვება პირდაპირ ეთერში მუშაობა სტუმართან ერთად განაგრძობს. მოახლოებულ არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენი სტუდიის სტუმარი საქართველოს კონსერვატიული პარტიის ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი პედაგოგი თეა ერგემლიძეა. მოგესალმებით ქალბატონო თეა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით სტუდიაში და ჩვენი სტუდიის სტუმარი გზანდებით. ქალბატონო თეა. გაიხარეთ. თქვენ საქართველოს კონსერვატიულმა პარტიამ ქუთაისის მაჟორიტარად დაგასახელათ. რა გეგმები გაქვთ? რა დაპირებებით მოდიხართ? როგორ აპირებთ გამარჯვების შემთხვევაში ქუთაისელების ხმები მიაწვდინოთ პარლამენტს? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გამომიცხადა ნდობა საქართველოს კონსერვატიულმა პარტიამ და დამასახელა ქუთაისში მაჟორიტარობის კანდიდატად. ეს ერთის მხრივ უდიდესი პასუხისმგებლობა გახლავთ, რა თქმა უნდა. და ჩვენი პარტია, პარტიის გეგმა გახლავთ აბსოლუტურად ორიენტირებული როგორც კონსერვატორებისა ტრადიციებზე, ოჯახის სიწმინდესა და მომავალი თაობის ტრადიციულად აღზრდაზე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩვენ სამოქმედო პროგრამიდან ნარკოტიკების კრიმინალიზაციის და დეკრიმინალიზაციის საკითხი. აღნიშნულმა კანონმა სავალალო შედეგები მოუტანა ქართულ ახალგაზრდობას. სულ რამდენიმე ხნის უკან ვეცნობოდი სტატისტიკურ მონაცემებს და აღმოჩნდა, რომ საქართველოში 13 წლამდე გოგონებში მარიხუანა დამოკიდებული ახალგაზრდების რიცხვმა 14%-ით იმატა. ეს კატასტროფული მდგომარეობა არის. ბოლო 5 წლის განმავლობაში ფართოდ გავრცელდა და გაიზარდა ძალიან 120%-ით გაიზარდა სუიციდის შემთხვევები და აღმოჩნდა, რომ სუიციდის შემთხვევათა შორის ნარკოტიკ დამოკიდებულება ერთ-ერთი მიზეზი გახლავთ, ანუ ნარკოტიკის ეგავლენის მიმქვეშ მყოფი ახალგაზრდები ხშირად მიმართავენ თვითმკვლელობას. აღნიშნულ პრობლემებს როდესაც ვხედავთ, ეს რა თქმა უნდა ერის განვითარებისა და ერის წინსვლის, ანუ ერის მომავალი იღუპება ამ ყველაფრით, ხომ? ამიტომ ჩვენმა პარტიამ, როგორც ტრადიციულმა პარტიამ, ქვეყნის მომავალზე მზრუნველმა პარტიამ, გადაწყვიტა, რომ სახელმწიფოს მიმართოს ინიციატივით, რომ მოახდინოს 13-დან 17 წლამდე ახალგაზრდების ვაუჩერიზაცია სპორტულ დაწესებულებებში. ეს იქნება სპორტული დარბაზები, ეს იქნება ეს სავალდებულო უნდა გახდეს? დიახ, სავალდებულო უნდა გახდეს სახელმწიფოსათვის. მართალია, თავიდან შედარებით აღნიშნული ვაუჩერების ფასები შემცირებული იქნება თავიდან 20 ლარის ოდენობით, მაგრამ ეს თავის მხრივ გაზრდის ასევე ინფრასტრუქტურა სპორტული მიმართულებით, სპორტული მომსახურეობის ბაზების მიმართულებით, შესაბამისად მოხდება სხვადასხვა სპორტის სახეობებში სპორტის სახეობის განვითარება, იქ დასაქმდებიან სხვადასხვა ტიპის მომსახურე პერსონალი და ჩაებმებიან მოქალაქეები, ახალგაზრდები სპორტის სხვადასხვა სახეობებში. მე მინდა გითხრათ, რომ თუ კი ვაპირებთ ევროპის ქვეყნებისათვის მიბაძვას, 21 სხვადასხვა ქვეყანაში, ევროპის 21 ქვეყანაში არის ამ ეტაპზე დეკრიმინალიზებული ნარკოტიკის მოხმარება, მაგრამ ყველაზე დიდი ოდენობა დაშვებულ ნორმათა შორის საქართველოში არის. აი, ჰოლანდიაში ყველა კითხვა თუ შეიძლება 13 და 14 წლის ახალგაზრდამ და მოზარდმა სად შეიძლება იშოვოს ნარკოტიკი? თქვენ წარმოიდგინეთ, ამის უამრავ საშუალებებს აგნებენ ბავშვები და განსაკუთრებით ფართოდ არის გავრცელებული ინტერნეტ-ქსელით ნარკოტიკების შეძენის. ამ პრობლემას როგორ მოაგვარებთ? Ну, ам проблемас თავისი თანხას ვინაძლევთ 13 და 14 წლის ბავშვებს ნარკოტიკების შესაძლებლად? ეს სწორედ ამაში გახლავთ საქმე, რომ საიდან შევილა ეს კიდევ გარკვეულწილად დანაშაულის ჩადენისაკენ ბიძგი გახლავთ ეს მიმართულება თავისთავად და ოდესაც ვამბობთ, რომ თავისუფლებაო, თავისუფლება არ ნიშნავს იმას, რომ მიუშვა ახალგაზრდები დანაშაულებრივი ქმედებისაკენ უბიძგო, თავისუფლება არ გახლავს იმას, რომ სუიციდის ჩამდენებ ჩუ სუიციდისაკენ იყვნენ მიდრეკილი ახალგაზრდები და თავისუფლება არ ნიშნავს იმას, რომ ახალგაზრდა თაობამ მომავალი დაიღუპოს და გაინადგუროს. საქართველოს თამაშებთან დაკავშირებით როგორი დამოკიდებულება და გეგმები აქვს თქვენს პარტიას? ზოგადად პროგრამაში აღნიშნული ტიპის საკითხთან არ აგვაქვს ჩართული ეს საკითხი, მაგრამ რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა მოხდეს კლუბური ნარკოტიკის გაკონტროლება, აუცილებლად უნდა დაწესდეს კლუბებში ასაკობრივი შეზღუდვა, როგორც ეს ევროპის ქვეყნებში არის და იქ
მიმდინარეობს მთელი რიგი კონტროლი, ასაკისა და აი ეს აუცილებელი არის დაინერგოს აქაურ აზარტული თამაშებისა და მომხმარების ცენტრებში თუ რაც არის კლუბებში და არ უნდა მოხდეს არასრულწლოვნების აღნიშნულ ტიპის დაწესებულებებში დაშვება. გარდა ამისა, ინფორმირებულება აკლია ჩვენს ახალგაზრდებს, მას არიციან, რომ ნარკოტიკი ძალიან ცუდ ზეგავლენას ახდენს მათ ჯანმრთელობაზე. მინდა გითხრათ უფრო მეტიც, რომ ისინი ძალიან ბევრ ცუ ინფორმაციას ფლობენ. თითქოს და ნარკოტიკი არ მოქმედებს ნერვულ სისტემაზე, თითქოს და ნარკოტიკი არ მოქმედებს გენეტიკურ ფაქტორზე, არ მოქმედებს ჩასახულ ნაყოფზე, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, უნდა მოხდეს მთელი საქართველოს მასშტაბით, ისევე როგორც სიგარეტ საწერია, მაგალითად ვთქვათ, სიგარეტი კლავს, იწვევს ხორხის კიბოს, იწვევს სხვა უამრავ, მაგრამ მაინც აქტიურად იყენებენ. თქვენ წარმოიდგინეთ, აქტიურად იყენებენ, მაგრამ მთელი რიგი მოსახლეობისა თვლის, რომ ეს მავნე ჩვევაა, მავნეა სიგარეტის მოხმარება და ცდილობს ამ ყველაფრის ფონზე როგორმე გადააგდოს სიგარეტი. აი, ამ თქვენი პროგრამის ფონზე და ამ თქვენი წინადადებების და ინიციატივის ფონზე, როგორ ფიქრობთ, რამდენად შეძლებთ და გაქვთ იმედი ქუთაისელების მხარდაჭერის? არა, მხოლოდ მარტო ეს ინიციატივა ხომ არ არის? ჩვენი ინიციატივა ის არის, რომ აღვადგინოთ ტრადიციები, ოჯახის ტრადიციები უპირველეს ყოვლისა, ოჯახის სიწმინდე. ხედავთ, აი, როგორ ამირებთ ამ ტრადიციების აღდგენას, როცა ახალდაქორწინებულ და ახლად შეუღლებულ ადამიანებს ზოგჯერ საკუთარი ჭერიც არ გააჩნიათ, უამრავი პრობლემაა, ოჯახები ვერ იქნება ხშირ შემთხვევაში მატერიალური. დიახ, ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, სახელმწიფომ ერთბაშად, ერთსულოვნად უნდა იზრუნოს, უნდა შეიქმნა სხვადასხვა სამუშაო ადგილები და მარტო ეს სამუშაო ადგილი, მარტო სახელმწიფო დაწესებულებები, ანუ ბაღები, სკოლები და მსგავსი ტიპის დაწესებულებები არ გახლავთ, არასაკმარისი გახლავთ, უნდა მოხდეს სხვადასხვა ფაბრიკების, ქარხნების აშენება. ამაში მარტო ერთი პარტია, რა თქმა უნდა, ყველაფერს ვერ შეძლებს, ხო? სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებმა უნდა მიიღონ მონაწილეობა და შეუქმნას ან მომავალ თაობებს, ახალგაზრდებს, ახალშექმნილ ოჯახებს ცხოვრებისათვის ნორმალური პირობები. და ის, რომ საქართველო და ზოგადად ქუთაისი კონსერვატიული ქალაქი გახლავთ, აქ უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებენ ოჯახების სიწმინდეს, აქ უდიდეს მნიშვნელობას ანიჭებენ ტრადიციების დაცვას და ბევრი ტრადიცია ქუთაისში ხელუხლებლივ არის შემონახული, ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ გვაფიქრებინებს, რომ ქვეყანაში და ქალაქში ფესვების ძიებას მიხო ხალხმა ხელი და ძალიან მოსწონთ და უნდათ, რომ დაიბრუნონ ის ყველა ძველი თვისება, კულტურა, წესი, რაც მათ გააჩნდათ, შემოინახონ და გადასცენ მომავალ თაობებს. ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი ძანდებით, ქალბატონო თია, და აუცილებლად აინტერესებთ, ალბათ დააინტერესებთ ქუთაისელებს თქვენი დამოკიდებულება. უნდა იყოს თუ არა პარლამენტი ქუთაისში და რატო? რატომ არ უნდა იყოს, ან რატომ უნდა იყოს? თქვენი დამოკიდებულება როგორია? მე მიმაჩნია, რომ ქუთაისში პარლამენტი უნდა იყოს. ამით ქუთაისმა, გარდა იმისა, რომ შეიძინა საპარლამენტო ქალაქის სტატუსი, ეკონომიკური თვალსაზრისით ქალაქი უფრო რიტმში იყო, გარკვეულ შემოსავალსაც ქმნიდა ეს ქალაქის მოსახლეობისათვის და გარდა ამისა, პერიფერიებში უნდა განთავსდეს ისეთი დაწესებულებები, რომლებიც მნიშვნელოვანი არის და უზრუნველყოფს ქალაქის მნიშვნელობის გაზრდას მთლიანად ქვეყანაში და სახელმწიფოში. ქუთაისის, რომ საუნივერსიტეტო ქალაქია, კარგია, მაგრამ რატომ უნდა იყოს ცუდი, თუ კი საპარლამენტო ქალაქიც იქნება? მე მომხრე ვარ იმისა, რომ ქუთაისში დაბრუნდეს პარლამენტი. აი, როგორი მოლოდინი გაქვთ, რას ფიქრობთ, როგორ ჩატარდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები, მით უმეტეს COVID პანდემიის პირობებში? ხო, აი, პანდემია ძალიან ისეთი რთული პრობლემაა ზოგადად ქვეყნისათვის და არა მარტო ქვეყნისათვის, მთლიანად მსოფლიოსათვის. ძალიან ისეთი შემაფერხებელ გარემოებად იქნა. მუშაობს ამაზე CESCO, მუშაობს ამაზე მთავრობა, ღებულობენ სხვადასხვა ტიპის რეგულაციებს, რომლის დაცვაც აუცილებელი არის და ამ ყოლაფრის დაცვით ჩატარდეს უნდა არჩევნები იმ წესით, რა წესითაც წარდებოდა, მხოლოდ დამატებითი აი რეგულაციების დახმარებით, რომლებიც უზრუნველყოფს ადამიანთა დასნებოვნებას და შემდგომ დაავადებებს. აი, თქვენ როგორ შეაფასებთ, რამდენად რთული,
რამდენად ობიექტური იქნება 2020 წლის არჩევნები? ზოგადად 2020 წლის არჩევნები გამომდინარე იქედან, რომ ერთდროულად უკვე მრავალი პარტია იღებს მონაწილეობას და ნაწილობრივ გადავედით მაჟორიტარული სისტემიდან, აღარ ყავს დიდი რაოდენობა მაჟორიტარები და ეს თავის მხრივ ქმნის შექმნის, რა თქმა უნდა, გარკვეულ სირთულეებს, მაგრამ რა თქმა უნდა, უნდა გაუძლოთ ამ სირთულეებს და ყველაფერი გავაკეთოთ ისე, როგორც კანონი გვეუბნება და როგორც წესი და რიგია. და კიდევ ერთი შეკითხვა, თქვენი პარტია ვისთან შევა კოალიციაში? ჩვენი პარტია პარლამენტში შესვლის შემთხვევაში მხოლოდ და მხოლოდ კოალიციას შექმნის ქართულ ოცნებასთან და სხვა არც ერთ პარტიასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან და მსგავს პარტიებთან, გირჩთან მაგალითად, გამორიცხულია კოალიციის შექმნა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, გაუმადლებთ თქვენ და თქვენს პარტიას, დაგემშვიდობებით. მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ თავი შეკითხვებს კონსერვატიული პარტიის ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი თეა ერგემლიძე პასუხობდა. გამოშვებას თბილისის სტუდია ერთვება. კი, გამოგესალმებით. სოლიდარობის აქცია ახალქალაქში, რადომ შეიკრიბა ათასობით ადამიანი ერთ სივრცეში და რამდენად დაცულია მსგავსი მანიფესტაციების დროს უსაფრთხოების ნორმები. საქართველოს 2021 წლის ბიუჯეტის პროექტი მართველი გუნდის მოწონება